მოგესალმებით ეთერშია დასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიევა გაგეცნობთ. 9 აპრილის ტრაგედიიდან 36 წელი გავიდა. 1989 წლის 9 აპრილს გამთენიისას საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია დაარბიეს, რასაც ადამიანთა მსხვერპლი მოჰყვა. დარბევის შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა, ხოლო ასობით მოქალაქე დაუდგენელი შემადგენლობის გაზით მოიწამლა. მოგვიანებით 1991 წლის 9 აპრილს კი უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. 9 აპრილი საქართველოს უახლოეს ისტორიაში ეწერა ტრაგედიის და ამავდროულად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღედ. საქართველოში ჩვენ მოვახერხეთ მეორე ფრონტის თავიდან არიდება, ამის გამო არის deep state-ი გაგულისებული და შესაბამის ქმედებებში ევროპულ ბიუროკრატიას იყენებენ. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებთან განაცხადა. მისივე თქმით, გარე დაფინანსება გამოიყენებოდა საქართველოში რევოლუციური პროცესების წასახალისებლად, ქვეყნის ასარევად და ხელისუფლებაში კოლექტიური ნაცმოძრაობის დასაბრუნებლად. როგორც კობახიძე აღნიშნავს, deep state-მა უკრაინაში ომის გახანგრძლივება ევროპულ სტრუქტურებს დაავალა. ეროვნული ინტერესი არის იმის არ დაშვება, რაც მოხდა უკრაინაში. უკრაინაში იყო და არის ომი, განადგურება და უზარმაზარი მსხვერპლი. რა თქმა უნდა, ამის საპირწონედ არის კარგი თანამშრომლობა ევროპულ ბიუროკრატიასთან, მაგრამ მერწმუნეთ უკრაინელი ხალხისთვის ეს დიდი ვერაფერი ნუგეშია, განაცხადა კობახიძე. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილე ირაკლი ფავლენიშვილის განცხადებით გრანტების შესახებ კანონში ცვლილებებით ცხადი ხდება, რომ საქართველოში ბოლო ფაზაში გადადის დიქტატურის დამყარება. როგორც ფავლენიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, მიზანი არის ის, რომ ქვეყანაში ყველაფერს მხოლოდ ივანიშვილი განაგებდეს. ცხადი ხდება, რომ საქართველოში ბოლო ფაზაში გადადის დიქტატურის დამყარება. არანაირი თანხები არ იმოძრავებს ივანიშვილის ნებართვის გარეშე საქართველოში, არც დასავლური და არც ქართული. მას აქვს არათუ სურვილი, არამედ მიზანი, რომ ყველაფერი არა მხოლოდ ფინანსური და ეკონომიკური კუთხით არამედ ყველაფერი საქართველოში მხოლოდ ივანიშვილის გავლენით წყდებოდეს, განაცხადა ფავლენიშვილმა. მისი შეფასებით ხელისუფლება რეპრესიულ კანონს იღებს. ზოგს ამის დაჯერება არ უნდა და ზოგს აღიარება და ზოგს პასუხისმგებლობის აღება, თუმცა მოუწიათ მას შემდეგ, რაც ამერიკაში ხელისუფლება შეიცვალა. ახლა ევროპის აუდიტორთა სასამართლომ დაადასტურა, რომ 7 მილიარდიანი ბიუჯეტი გაუმჭვირვალედ იხარჯება. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, როცა 7 მილიარდი ევრო ტრიალებს გაუმჭვირვალედ, რა თქმა უნდა, იქ ზოგიერთი ხელს ითხოვს. მისი თქმით, სამწუხაროდ საქართველოშიც გრანტებთან დაკავშირებით ესე ჭვი არსებობს და ამაზე საუბრობს ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციაც. პოლიტიკოსმა გადაწყვეტილება ქართველი ხალხის ინტერესებით უნდა მიიღოს, როცა ის ფულს უცხოეთიდან იღებს. შემდეგ არის იმის რისკი, რომ ის უცხო ქვეყნის ინტერესებით იმოქმედებს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონით მოწესრიგებული იქნება, რომ პარტიებს არანაირი უცხოური დაფინანსების მიღება არ შეეძლებათ, მათ შორის სემინარების სახით. რა თქმა უნდა, როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ პოლიტიკოსმა გადაწყვეტილება ქართველი ხალხის ინტერესებით უნდა მიიღოს, როცა ის ფულს უცხოეთიდან იღებს, შემდეგ იმის რისკია, რომ ის უცხო ქვეყნის ინტერესებით იმოქმედებს. ვხედავთ, რომ არიან პოლიტიკური ჯგუფები, რომელთაც საქართველოს მიმართ მამდა ინტერესები აქვთ. ამიტომ მოწესრიგებული იქნება, რომ პარტიებს არანაირი უცხოური დაფინანსების მიღება არ შეეძლებათ, მათ შორის ასეთი სემინარების თუ სხვადასხვა ღონისძიების სახით, განაცხადა შალვა პაპუაშვილმა. ბრიუსელში ქართველი ხალხის მოთხოვნები მივიტანე. ამის შესახებ პარტია გახარია საქართველოსთვის ლიდერი გიორგი გახარია X-ზე წერს. გახარიას განცხადებით, ბრიუსელში მთავარი გზავნილი იყო ის, რომ საქართველოს ადგილი ევროკავშირშია. ბრიუსელში ქართველი ხალხის მოთხოვნები მივიტანე ჩვენს ევროპელ პარტნიორებამდე. პოლიტპატიმრები უნდა გათავისუფლდნენ, ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს, საქართველოს ევროპული გზა უნდა აღდგეს. პროგრესულ ლიდერებთან ერთად ჩვენი გზავნილი იყო მკაფიო. საქართველოს ადგილი ევროკავშირშია, წერს გიორგი გახარია. მთავრობის ინიციატივა, რომელიც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რეორგანიზაციას და მის ორ უწყებად ჩამოყალიბებას ითვალისწინებს, პარლამენტში ინიცირებულია. აღმასრულებელ ხელისუფლებაში დაგეგმილი სტრუქტურული ცვლილებების თანახმად რეგიონული განვითარების სამინისტრო და ინფრასტრუქტურის სამინისტრო შეიქმნება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ფუნქციები და უფლებამოსილებები რეგიონული განვითარების მიმართულებით რეგიონული განვითარების სამინისტროს გადაეცემა, ხოლო ინფრასტრუქტურის მიმართულებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. აჭარის უმაღლესმა საბჭომ ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა 12 ხმით დაამტკიცა. აჭარის უმაღლესი საბჭოს ინფორმაციით რიგ გარეშე პლენარულ სხდომაზე, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე დავით გაბაიძე უძღვებოდა, ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ახალ თავმჯდომარე სულხან თამაზაშვილის კანდიდატურასა და მის მიერ დასახელებულ მინისტრობის კანდიდატებს ერთიანად უყარეს კენჭი. სხდომაზე ყურადღება გამოხილდა საინვესტიციო პროექტებზე, ჯანმრთელობის, სოციალური დაცვის, განათლების, კულტურის, ტურიზმისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით დაგეგმილ მნიშვნელოვან ღონისძიებებზე. კენჭის ყრამდე კანდიდატებმა
უპასუხეს კანონმდებლობათა შეკითხვებს, მოისმინეს მათი მოსაზრებები და წინადადებები. პლენარულ სხდომამდე გაიმართა საკომიტეტო მოსმენები ბიუროსა და ფრაქცია ქართული ოცნების სხდომები, სადაც მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატმა მინისტრთა კაბინეტის უცვლელ შემადგენლობასთან ერთად სამთავრობო პროგრამა, სამოქმედო გეგმა და სამომავლო ხედვები წარმოადგინა. ნათქვამია ინფორმაციაში. საქართველოში სიტუაცია გაუარეს და ხალხის საპროტესტო აქციებს მართავს ქართული ოცნების წინააღმდეგ ძალადობისა და რეპრესიების არნახული გზის მიუხედავად. ამის შესახებ შვედმა დეპუტატმა ბორიანა ობერგმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სხდომაზე განაცხადა. ნაცემია ასობით ჟურნალისტი და მომიტინგე და არც ერთი პოლიციელი ანგარიშვალდებული არ გამხდარა, რაც არ ტოვებს კითხვის ნიშნებს იმასთან დაკავშირებით თუ ვინ დგას ძალადობის უკან, აღნიშნა დეპუტატმა. მისი თქმით, საქართველოში საარჩევნო კოდექსში ბოლო დროს შეტანილი ცვლილებები მკაცრად ზღუდავს არჩევნებზე დაკვირვებას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილი საქართველოში ბულგარეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩ ვესელინ ვალკანოვს შეხვდა. ამის შესახებ ინფორმაციას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა ავრცელებს. გაცნობიტი ხასიათის შეხვედრაზე ლევან გალობლიშვილმა დიპლომატს ოკუპირებულ აფხაზეთში არსებული ვითარება გააცნო და ყურადღება ოკუპირებულ ტერიტორიაზე ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევის ფაქტებზე გაამახვილა. შეხვედრაზე სხვადასხვა პრიორიტეტული მიმართულებით სამომავლო ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობებიც განიხილეს. ლევან გალობლიშვილმა ელჩს აფხაზეთის მთავრობის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა და აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოსახლეობის ძირითად გამოწვევებზე ესაუბრა. ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. ბაკის რაიონში უნივერსიტეტისა და პეტრე ქავთარაძის ქუჩების დამაკავშირებელი გზის და გვირაბის მშენებლობის სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. ამის შესახებ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ განაცხადა. მისი თქმით, დაახლოებით ერთ თვეში მძღოლებს საშუალება იქნებათ ბაგებიდან უმოკლესი გზით ახალი ხიდისა და გვირაბის გამოყენებით გადაადგილდნენ. მან ასევე აღნიშნა, რომ აღნიშნულ ობიექტზე მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების ბოლო ეტაპი ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. დღეის მდგომარეობით გვირაბის კონსტრუქციის მშენებლობის ძირითადი სამუშაოები დასრულებულია. ამჟამად ხორციელდება გვირაბის შესასვლელ-გასასვლელის პანდუსების, ბეტონის კედლების მოწყობა და ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოები. ასევე მიმდინარეობს სადრენაჟე და სანიაღვრე სისტემების მოწყობა და გვირაბში მონტაჟდება განათების სისტემა. პარალელურად დაწყებულია მშენებარე გვირაბიდან პეტრე ქავთარაძის ქუჩამდე არსებული შაბიშვილის ქუჩის გარკვეული მონაკვეთის რეაბილიტაცია. ბათუმის საქალაქო სასამართლოში გამოცემა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელ მზია ამაღლობელის საქმის განხილვა 14 აპრილს 13 საათზე გაგრძელდება. სხდომაზე სასამართლოს პროკურატურამ 3 მოწმე პოლიციელი და საქმის გამომძიებელი წარუდგინა, რომლებიც მზია ამაღლობელის დაკავების პერიოდში ადგილზე იმყოფებოდნენ. მოწმეებს შეკითხვებით მიმართეს როგორც ადვოკატებმა, ასევე პროკურორებმა. მზია ამაღლობელის სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლოს წინაშე 5 მოწმეა გამოკითხული. გამოძიება ამაღლობელს პოლიციელზე თავდასხმას ედავება. ბრალი 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამაღლობელი 11 იანვარს საპროტესტო აქციაზე დააკავეს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ევროპა არ აღიარებს, რომ ბირთვული კონფლიქტის საფრთხემ უმაღლეს დონეს მიაღწია. ამის შესახებ რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი მედვედევი ტელეგრამის არხზე წერს. მარაზმატიკი ბაიდენის ადმინისტრაცია ამტკიცებდა, რომ ბირთვული კონფლიქტის საფრთხე არ არსებობდა. ეს იყო ცინიკური ტყუილი. საფრთხემ უმაღლეს დონეს მიაღწია. ტრამპის ადმინისტრაცია ამას სიტყვიერად მაინც აღიარებს. მათ კვლავ დაიწყეს თავიანთი მწირი სტრატეგიული პოტენციალის შენჩხრება. სიტუაცია ისეთია, რომ ეგრეთ წოდებული უკრაინის გარშემო კონფლიქტის სრული დასრულების შემთხვევაშიც კი უახლოეს 10 წლეულებში ბირთვული განიარაღება შეუძლებელია. მსოფლიო შექმნის ახალ, უფრო დესტრუქციულ იარაღს და სულ უფრო მეტი ქვეყანა მოიპოვებს ბირთვულ არსენალს, წერს მედვედევი. რუსებმა უკრაინას ბალისტიკური რაკეტითა და 46 დრონით შეუტიეს. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია ქვეყნის საჰაერო ძალებზე დაყრდნობით ავრცელებს. მათივე ცნობით, თავდაცვის ძალებმა 9 რუსული დრონი ჩამოაგდეს, ხოლო 31 დრონი იმიტატორი ლოკაციურად დაიკარგა უარყოფითი შედეგების გარეშე. რუსეთის თავდასხმის შედეგად ხარკოვის, დნეპროპეტროვსკისა და დონეცკის ოლქები დაზარალდა. რუსულმა ძალებმა რაკეტა კურსკის ოლქიდან, დრონები კი პრიმორსკო-ახტარსკის ტერიტორიებიდან გაუშვეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით აშშ-ის თავდაცვის მომავალი ბიუჯეტი 1 ტრილიონი დოლარი იქნება. რა თქმა უნდა, ხარჯებთან დაკავშირებით ყოველთვის ფრთხილად ვმოქმედებთ, მაგრამ ჩვენი შეიარაღებული ძალები ის არის, რაც უნდა ავაშენოთ. ძლიერები უნდა ვიყოთ, რადგან გარშემო ძალიან ბევრი ცუდი ძალა მოქმედებს. განაცხადა ტრამპმა ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუსთან შეხვედრაზე. ტრამპის განცხადებას აშშ-ის თავდაცვის მდივანიც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ დონალდ ტრამპი შეიარაღებულ ძალებს სწრაფად აღადგენს. ძალიან მალე პირველად ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის ბიუჯეტი 1 ტრილიონი დოლარი იქნება. გადასახადის გადამხდელთა ყოველი დოლარის გონივრულად დახარჯვას ვაპირებთ ლეტალურობასა და მზადყოფნაზე, დაწერა ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა X-ზე.
რუსეთის საჰაერო თავდაცვის სისტემებმა ქვეყნის ტერიტორიაზე 23 უკრაინული დრონი ჩამოაგდეს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია ქვეყნის თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. გასული ღამის განმავლობაში მორიგე საჰაერო თავდაცვის სისტემებმა 23 უკრაინული დრონი გაანადგურეს. აცხადებენ რუსეთის თავდაცვის უწყებაში. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 19 დრონი კურსკის ოლქის, ხოლო 4 ბელგოროდის ოლქის ტერიტორიაზე ჩამოაგდეს. ვაშინგტონი და თეირანი 12 აპრილს ომანში არაპირდაპირ მოლაპარაკებებს გამართავენ. ამის შესახებ ირანის ისლამური რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრი აბას არაღჩი X-ზე წერს. ირანი და შეერთებული შტატები შაბათს ომანში მაღალი დონის არაპირდაპირი მოლაპარაკებებისთვის შეხვედრას გამართავენ. ეს არის როგორც შესაძლებლობა, ასევე ტესტი. ბურთი ამერიკის მოედანზეა, წერს ირანის საგარეო უწყების ხელმძღვანელი. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.